ქალბატონი ბესელია არის თანამედროვე ფეოდალი ქალაქ ფოჩი და უზურპატორი. ის აკონტროლებს ადგილობრივ თვითმმართველობას, ის აკონტროლებს ბიზნეს ქალაქში. ფოთის აკრებულოს წევრი დარიჯან ცხვიტარია ეკა ბესელიას ფოთის აღორძინების ფონდიდან 350,000 ლარის გაფლანგვაში ადანაშაულებს. ცხვიტარიას ინფორმაციით თანხა სანაპირო ზოლის კეთილმოწყობას უნდა მოხმარებოდა. ესენი ამბობენ, რომ ჩვენ განვავითარეთ სანაპირო. მე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ წაბსანდეთ და ნახოთ ხუთის, ოთხი სკამი და ხუთი გარეგანათების მეტი არაფერი არ გაკეთებულა. 350,000 სად დაიხარჯა, რა დაიხარჯა, არავინ მარიც. ფოთის აღორძინების ფონდის ანგარიზზე ბიზნესმენების მიერ 350,000 ლარის ჩარიცხვაზე დირექტორი ილია ქვარცხავა ჯერ კიდევ 8 თვის წინ საუბრობდა. დაახლოებით 350,000. ეს იგი ლარი. თუმცა ფონდის იურისტი გიორგი მოისწრაფიშვილი თანხების ჩარიცხვას და ფონდთან ეკა ბესელიას კავშირს უარყოფს. სამწუხაროდ მათ არჩეული აქვთ ეს ძრო ინფორმაციის გავრცელების გზა და მათი ერთ-ერთი წარმომადგენლისადმი სწორედ ესეთი ძრო ინფორმაციის გავრცელებისათვის შეტანილი არის სასამართლოში საჩელი მორალური ზიანის ანაზღაურებისათვის. აღორძინების ფონდში 350,000 ლარის ჩარიცხვის შესახებ ინფორმაციას არასწორს უწოდებს ფოთის მაჟორიტარიც. ეკა ბესელია ამბობს, რომ ანგარიზზე 20,000 ჩაირიცხა და ისიც საქველმოქმედო მიზნებისთვის. 350,000 კი არა, 20,000 ლარია იმ ფონდში, რომელიც არის საქველმოქმედო დამოუკიდებელი ფონდი. ფონდს ყავს თავისი პატრონი, ყავს დამფუძნებლები და აქვს გამოქვეყნებული ეს ინფორმაცია საჯაროდ. ფოთის აკრებულოს ფრაქცია ნაციონალების წევრებს მაჟორიტართან სხვა პრეტენზიებიც აქვთ. ამბობენ, რომ ეკა ბესელია ირაკლი კაკულიას ფოთის მერის პოსტზე ლობირებს. ქართული ოცნების ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარე ახლა ქალაქის ვიცემერია. ოპოზიცია აცხადებს, რომ საკრებულო მის პოსტზე კანონდარღვევით ბესელიას მოთხოვნით დანიშნა და ამისთვის შტატის საგანგებოდ დაუშვა. საკრებულოს გადაწყვეტილება არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო განვითარებისა და ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრმა სასამართლოში გაასაჩივრა. თუ მერის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ვასილ თოდუა ვერ ასრულებდა მის მოვალეობას, მისი ფუნქციები უნდა გადანაწილებულიყო იმ ვიცემერებზე, რომლებიც ადგილზე იმყოფებიან. დავით ბაბილუამ, რომელსაც პირდაპირ იცის, რომ არ აქვს უფლება ვიღაც მოქალაქე ირაკლი კაკულიას პირდაპირ დანიშნის ფოთის მერის მოვალეობის შემსრულებლად, აკეთებს იმას, რომ ჩვენ გვაწერს ფრაქციებს ყოველას განსახილველად, თითქოს ჩვენი რეკომენდაცია მას რამეში სჭირდებოდეს. თავად კაკული აცხადებს, რომ მისი კანდიდატურა მერის პოსტზე ამ ეტაპზე არ განიხილება, თუმცა მას უკვე დაკავებული აქვს ფოთის მერის კაბინეტი. ჩვენი ინტერვიუ სწორედ ამ კაბინეტში შედგა. გამიკვირდებოდა, რომ ქართული ოცნების ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარის მერის მოადგილე დანიშნვის საკითხი ნაციონალებს არ გაეპროტესტებია. რაც შეეხება კანონიერებას, ამას სასამართლო დაადგენს. ის ქართული ოცნების თავმჯდომარეა, ადგილობრივი საქალაქო, რომელიც დღეს ასრულებს მერის მოადგილის მოვალეობას. და რა თქმა უნდა, მე მას ბუნებრივი მხარს დაუჭერ. და რას ნიშნავს ერევა? მე მაქვს ვალდებულება, როდესაც კანონი ირღვევა, ბიუჯეტი არასწორად იხარჯება, როდესაც ჩემი ინიციატივით, როგორც დეპუტატი, შუამდგომლობით თავრობა გამოყოფს ტრანსფერს. რო ხედავ, რო კორუფციული სქემები ლაგდება, ან რაღაცა არასწორად ხდება, რას ნიშნავს თვალი უნდა დავხუჭო და თქვა, რომ ეს არ მეხება? ამიტომ ვინც ამას ამბობს, უბრალოდ არ იცის კანონი. ბრალდების ავტორები ბესელიას თანამედროვე ფეოდალად მოიხსენიებენ. თავად ფოთის მაჟორიტარი კი მის წინააღმდეგ ბრალდებებს ორღობის ჭორებს უწოდებს.